გელათის მონასტერი ეს არის სიმბოლო ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული სახელმწიფოსი. ეს ძეგლი, ეს კომპლექსი გვაერთიანებს ყველას, ეკლესიასაც, სახელმწიფოსაც. ამიტომ გვმართებს ვიზრუნოთ განსაკუთრებით და მოუფრთხილდეთ აი ამ დიდ მემკვიდრეობას, რომელიც წმინდა მეფემ ჩვენ დაგვიტოვა. ჩვენი შეფასებით გელათის მონასტერში არსებული ყველა პრობლემური და საჭირო მიმართულებით გაწეულია დიდი შრომა და ძალის ხმევა. უნდა აღინიშნოს, რომ მუშაობის ყოველ ეტაპზე თითოეულ მოქმედებაში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ხარისხს, რათა ყველა საკონსერვაციო მიმართულება და საბუშაო საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ხორციელდებოდეს. რეაბილიტაციის პროცესში დაიძლია მთავარი სირთულე. შეჩერებულია შეუქცევადი დაზიანების საფრთხეები და მიმდინარეობს ფართო მასშტაბიანი მუშაობა, როგორც სამეცნიერო კვლევა-დიაგნოსტიკის, ასევე ფიზიკური სამუშაოების მხრივ. მაღალმა სამეცნიერო დონის კვლევა-დიაგნოსტიკამ შექმნა მტკიცე და უსაფრთხო საფუძვლები ყველა მიმართულებით. იქნება ეს მონასტრის კათედრალის ერთიანი დროებითი გადახურვის გრანდიოზული პროექტი, გელათის სამონასტრო კომპლექსის მართვის გეგმის დოკუმენტი, მხატვრობის და მოზაიკის კონსერვაცია, რესტავრაცია, სტრუქტურული კვლევები, გეოლოგია თუ სხვა. სწორედ პროექტში ჩართული მეცნიერების და გამორჩეული პროფესიონალების რჩევებმა, მაღალი დონის სპეციალისტების შრომამ და მათმა ერთობამ განაპირობა მნიშვნელოვანი პროგრესი გელათის მრავალმხრივი პრობლემების დასაძლევად. გელათის რეაბილიტაციის პროექტი თავისი მასშტაბურობით და საკონსერვაციო კომპონენტების ერთობლიობით უპრეცედენტოა საქართველოს ისტორიაში. გარდა ამისა, ის ამ სფეროს წარმომადგენლების დიდ ყურადღებას იპყრობს მთელ მსოფლიოში. საქართველოს საპატრიარქო ძალისხმევას არიშურებს, რათა გელათის რეაბილიტაცია მიმდინარეობდეს ისე, როგორც ეს ამ დიდებულ მონასტერს შეჰფერის. ვფიქრობთ, ეს მართლაც ასეა და ვმადლობთ უფალს ამისთვის. ყოველივე ამის განხორციელება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა საქართველოს მთავრობის დახმარების გარეშე და ჩართულობის გარეშე. შევთხოვთ უფალს არ მოგვაკლოს მადლი და ძალა, რომ ეს დიდი პროექტი ღირსეულად წარიმართოს შემდგომშიც და შესაფერი მშვენიერებით და წარმატებით გასრულდეს. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ და